სამეგრელო ზემოსვანეთის ბუნებრივი ადმინისტრაცია და რეგიონში შემავალი მუნიციპალიტეტები უკრაინული ქალაქებისათვის ჰუმანიტარული დახმარების აქციას ვიწყებთ. Ჩვენ აქტიური კომუნიკაცია გვაქვს ჩვენთან დამეგობრებული უკრაინული ქალაქების ხელმძღვანელ პირებთან. Შესაბამისად აქციის პარალელში პრიორიტეტები განისაზღვრება მათი საჭიროების სამებრ მუნიციპალიტეტებიდან, შესაძლებლობის გვარბლში სარეზერვო ფონდებიდან თანხები გამოიყოფა. Ეს იქნება მიმართული ძირითადად პირველადი მოხმარების სამედიცინო ნივთების შესასყიდად, მედიკამენტების შესასყიდად. ხსენებულ აქციაში თავისი წვლილი შესატანად ჩვენ მოუწოდებთ ასევე ადგილობრივ ბიზნესს, ადგილობრივ მოსახლეობას, ვისაც რის საშუალება აქვს, რის სურვილი აქვს, იმის დამიხედვით მათ შეუძლიათ შეიტანონ წვლილი ამ აქციაში და გარკვეული დახმარება გაუწიონ უკრაინის მოსახლეობას. Ამავდროულად მინდა აღნიშნო, რაც შეეხება ტრანსპორტირებას და თურქეთის დანიშნულ ადგილებზე ჩასვლას, ამას უკვე უზრუნველყოფს ცენტრალურად საქართველოს ხელისუფლება.